Parliament's territorial მთლიანობის აღდგენის კომისია რუსულ აგრესიაზე 30 დოკუმენტურ ფილმს მოამზადებს. Გადაწყვეტილება საპარლამენტო კომისიამ უკვე მიიღო. Დეპუტატებმა რუსულ ფაშიზმზე შესაბამისი დოკუმენტური მასალებიც და ინფორმაციაც შეაგროვეს. Აღმოსავლეთ ევროპაში, საქართველოსა და ბალტიისპირეთში კრემლის მიერ დაგეგმილი პოლიტიკის გარდა ერთ-ერთი მთავარი თემა რუსული ტერიტორიული და დემოგრაფიული პოლიტიკის კრიტიკა იქნება. Ანუ როგორ ცვლიდა მოსკოვის პოლიტელი და დემოგრაფიულ სურათს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. Რუსეთი აბსოლუტურად ყველა თავის მეზობელთან დაობს ტერიტორიულ საკითხებთან დაკავშირებით. Აი ამ ტიპის უამრავი თემა მოგროვდა. Ერთი მაგალითად დემოგრაფიულ ექსპანსიასთან დაკავშირებით რუსეთი ცვლიდა დემოგრაფიულ მდგომარეობას ოკუპირებულ ტერიტორიებში. ლატვიაში ლატვიელების რაოდენობა 76% იყო, შემდეგ ეს დაიყვანა 56%-ზე. აი ამ დაგვარი ტენდენციები, ეს არის რუსული კომუნისტური რუსეთის დამახასიათებელი თვისება და ეს თვისება დოკუმენტურად ნაჩვენები იქნება სხვადასხვა მიმართულებით, სადღაც შესაძლებელი არის 30-მდე დოკუმენტური ფილმის გადაღება.